ზე მას მიხალეული წובה გველი და ასი უნდა გააკეთოს გასმა უნდა იმენზე მაგრამ თავად გადაწყვიტა მომენტის გასწრება 2:0 აქ უკვე დასრულდა ყველაფერი მოიგო კონსტანტინოპოლი არ არის მამაც გარე და შეიძლება გატანა შეიძლება არა ვაკეთო დაჩნე კურთიც საბუთავოს კომპიუტერებში და გორიძე დაცვა და ერთი and see the view from above cuz I know that and I try to pop this iceberg open till the shadows through the ocean I wanna make shockwaves I wanna make shockwaves with you gonna move the ocean current Till the waves flood what's been burning I wanna make shockwaves I wanna make shockwaves with you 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 და დაილაძემ და ულამაზესი გოლი გაიტანა ლუკაილაძემ. დაუცხრ შეხვედრას ვადევნებ. ხალხ ულამაზესი გოლები. ნახეთ. არა ერთი, არა მეორე ძალიან და მე მოახერხა და ჩემი გაზრდა და დაწყებდა მიხალეოვი გადაცემა და ხო და მოკუთი არა კარგად ამბობთ ლუკაიძეს არ თხმა და ბუთიძეს